1915 წელს სტამბულში დაიწყო სომხური გენოციდი 23 აპრილის საღამოს ჯერ სომხური ინტელიგენცია დაიკავეს და სომხური ინტელიგენციის დაკავებიდან დაიწყო სომხური გენოციდი. თან გავიდა 104 წელი, როდესაც 1,000,000 სომეხი ოსმალეთის იმპერიაში გენოციდის შედეგად დაიღუპა, მოხდა ეთნიკური წმენდა სომხების განდევნა საკუთარი სამშობლოდან. სომეხი მოქალაქეები მთელ დედამიწაზე, სადაც არ უნდა ცხოვრობდნენ, იხსენებენ გენოციდის საზარელ დანაშაულს. თქვენ მოგეხსენებათ, რომ 20 მეტი სახელმწიფო ამ დანაშაულს ოფიციალურ დონეზე აღიარებს. დღევანდელი მსვლელობა ახალციხის ქალაქში გაიმართება და მიზნად ისახავს სწორედ შეხსენებას და გახსენებას აი იმ ტრაგედიის, რომელიც 104 წლის წინ მოხდა.